Hey squad, მოგესალმებით GDTech-ზე და დაგიბრუნდით ისევ ექსკლუზივით. ძალიან მიხარია რომ რაღაც ექსკლუზივები მიეწყო და ზოგადად ძალიან მიხარია ხოლმე ყოველთვის ეს თვე, რადგან ამ თვეში არის ტექტომბერი. ესე ეძახიან ხოლმე ამერიკაში და იმედი მაქვს აქაც ხშირად ვახსენებ ხოლმე. სულ რაღაც რამდენიმე საათის წინ, როდესაც ახლა ამ ვიდეოს ვიღებ, ჩაატარა სამსუნგმა ახალი პრეზენტაცია, სადაც გამოვიდა, დაანონსდა და უკვე ჩემს მაგიდაზეც აღმოჩნდა ახალი Samsung S20 FE სერია. FE ნიშნავს Fan Editions და ის, ესე ვთქვათ, S20 სერიის ახალი smartphone-ია, რომელიც გაცილებით ნაკლებ ფასად გვთავაზობს ფლაგმანურ მონაცემებს. თუ რას გვთავაზობს, მოდი ახლა ვისაუბროთ და რაზე არის საერთოდ საუბარი. როგორც Samsung-ი ამბობს, მომხმარებლების ძალიან დიდი ფიდბექის გაანალიზების და ესე ვთქვათ, უკავშირის გაანალიზების და გამოცდილების გათვალისწინების შედეგად შექმნა FE სერია და პირველ რიგში, რაც ყველაზე მეტად მომწონს, ეს გამოიხატება მის ფერებში და მის მრავალფეროვან ფერებში. მოკლედ, მე ეს smartphone-ები აქ ჩემს თვალწინ და ხელებში დავალაგე ჩემი გემოვნებით ფერების პრიორიტეტების მიხედვით, მარჯვნიდან მარცხნივ, ლავანდა, წინიდან არ განახებთ ჯერ. წითელი, cloud red, cloud mint, წვანე, ჩვენს ენაზე ძალიან მარტივად და ლურჯი. როგორც Samsung-ი ამბობს, მათი მიზანია, რაც შეიძლება მეტ ადამიანს და მეტ მომხმარებელს მიაწოდონ ფლაგმანური გამოცდილება და ამ smartphone-ის FE სერიის smartphone-ის მონაცემების ამაზე საუბრობს. მაგალითად, კამერას რომ შევეხოთ, მოკლედ, იგი აღჭურვილია საფირმო კამერის ინოვაციებით, AI ტექნოლოგია, რომელიც ავტომატურად არჩევს განათებას, 20x space zoom-ის შესაძლებლობა, რომელიც გვაძლევს საშუალებას ნივთი ახლოს მოვიტანოთ ან ჩვენ მივიდეთ მასთან უფრო ახლოს. ასევე single take ფუნქცია, რომელიც საშუალებას გაძლევს თქვენ ერთი წკაპით გადაიღოთ რაღაც კონკრეტული მომენტი და ის ავტომატურად გირჩევთ, გიჭრით, გაძლევთ ყველანაირ შესაძლებლობას იმისას, რომ უბრალოდ გამზადებული ფოტო დაგჭირდება თუ ვიდეო იმ კონკრეტული მომენტიდან გააზიაროთ, სადაც გაგიხარდებათ და მოკლედ ბევრი სხვა ფუნქციონალით. უშუალოდ ვიზუალზე რო გადავიდეთ, ესე ავიღებ ლავანდას და მე გავყვები სხვადასხვას მონაცემებით და მოდელით ერთი და იგივე მოდელია, მხოლოდ ფერებში არის ამ კონკრეტულში სხვაობა. ვიზუალს რო შევეხოთ, როგორც ხედავთ, 3 მაგი კამერით არის აღჭურვილი, ულტრა განიერი 123 გრადუსიანი კუთხით თუ არ ვცდები, სტანდარტული და ტელეფოტოთი, რომელიც საშუალებას გვაძლევს, როგორც გითხარით, კოსმიური ზუმი გამოვიყენოთ 30x-ის მეშვეობით. ძალიან ბევრი უნდა ვილაპარაკო ფერზე, იდეაში და მინდოდა მელაპარაკა, მაგრამ არ ვიცი რა ვთქვა, უბრალოდ მე ძალიან მომწონს ფერების არჩევანი, ფერების მრავალფეროვნება, იმიტომ რომ ახალგაზრდებში განსაკუთრებით ძალიან გამორჭვიოს ხოლმე ეს რაღაცა პირადი ინდივიდუალიზმი და ზოგს როგორ მოწონს, ზოგს როგორ და მომენტ შეგიძლია რაღაც ტანსაცმელსაც შეუხამო, ცხოვრების სტილსაც შეუხამო და რაღაცა შენს ექსპრესიულობასაც შეუხამო. Samsung-ის ამას ამბობს, ამას აწვევა და მეც ამ ნაწილში 100% ვეთანხმები. უკანა მხარეს რაც შეეხება, არ ვიცი ახლა კამერაში როგორ ჩანს, შეიძლება პრიალად ჩანს, მაგრამ პრიალაც არ არის, თუმცა არც ხაოიანი არ არის ძალიან, სადღაც საშუალო არის, საკმაოდ ისეთი სასიამოვნო დასაჭერია ხელში შეიძლება ესე ითქვას. როგორც ვიცი, ის არის პოლიკარბონატი, რომელიც Gorilla Glass ტექნოლოგიით არის დაცული, რა თქმა უნდა, და რომელიც გადამუშავებული მასალებისგან არის მიღებული, რადგან Samsung-ი ზრუნავს, ესე ვთქვათ, ეკოლოგიაზე. ამას ძალიან ხაზს უსვამენ განსაკუთრებით დღევანდელ პრეზენტაციაზე. რაც შეეხება წინა მხარეს, თან ტელეფონებს შევცვლი, ესე თუ არ მიწყენთ. წინ გვაქვს 6.5 ინჩიანი Super AMOLED Full HD+ ეკრანი. brightness ავუწევთ თქვენის ნებართვით, რომლის შუაშიც მოთავსებულია პატარა, მაგრამ 32 მეგაპიქსელიანი self კამერა. მე და გრუტი რომ დაგესელფოთ, წინააღმდეგები ხომ არ იქნებით. 1 2 მოდი შეგვიძლია ვიდეოც გავტესტოთ self რეჟიმში. 1 2 3. ეხლა ვსაუბრობ ახალი Samsung S20 FE სერიის smartphone-დან და გრუტს წინავს. მე კი unboxing-ს ვიღებ ესეც დღეში ვარ. როგორ მოგწონთ? რაც შეეხება პროცესორს, აქაც რომ არ ვიგზნოთ თავი და ჩაგრულებად და რომ მივხვდეთ, რომ ეს ნამდვილად S20 სერიის smartphone-ია, Samsung-მა არც მეტი, არც ნაკლები იგივე პროცესორი ჩადო, რაც მაგალითად ეხლა Note 20 Ultra-ში არის. Exynos 990 7 ნანომეტრიანი პროცესორი, რომელიც საშუალებას მოგცემს ალბათ საკმაოდ გემრიელად გამოვიყენოთ ეს smartphone და თავი ვიგზნოთ ფლაგმანის ხელში. კი არა და თავი ვიგზნოთ, კი არა, ხელი ვიგზნოთ ფლაგმანით ხელში. მე მაპატია რა კაცო. ასევე ის აღჭურვილია IP68 სტანდარტით, როგორც მისი სერიის წარმომადგენლები, წყლის და მტვერისგან დაცვით და რაც ყველაზე მთავარია, მასში მოთავსებულია 4500 მAh
ელემენტი, როგორ ატევენ ამ 4500 მილიამპერ ელემენტს ამ ხელა smartphone-ებში, ვერ ხვდები, იმიტომ რომ რაღაცა ელემენტების მოცულობა იზრდება ხოლმე, smartphone-ები კი პატარავდება. მაგრამ სწრაფი დამუხტვის შესაძლებლობითაც არის აღჭურვილი და ასევე უსადენო ენერგიის გაზიარების ფუნქციით, რაც ძალიან ბეპრაქტიკულება და მინდა რა. Samsung S20 FE არც მეტი არც ნაკლები 120 Hz-იანი სკრინით არის აღჭურვილი, 120 Hz-ის შესაძლებლობით, 120 refresh rate-ის, 120 წამში 120 ჯერ განახლების შესაძლებლობით არის აღჭურვილი, რაც ჯერჯერობით მხოლოდ ფლაგმანებში თუ გინახავს, ალბათ შეგვიძლია შევამოწმოთ თუ ვინმეს ჩემი არ ჯერა. ეხლა ამ მომენტში 120 Hz-ი არის დაყენებული, რაც ნამდვილად გამოყენებაში ნამდვილად იგრძნობა, რადგან ისეთი smooth, ისეთი რბილი მოძრაობა არის მენიუში, რომ ნამდვილად ხვდებით, რომ ეს რაღაცა 60 Hz არ გავს. ვინც არ იცით, 120 Hz ნიშნავს წამში კადრის 120 ჯერ განახლებას. ეკრანის თანაფარდობა 84.6%-ია, რაც ნიშნავს, რომ ამ ზედაპირის 84.6% სრულიად სქრენია. ძალიან მომწონს კამერის ეკრანში ესე ვთქვათ, ჩაშენებადობა, შეიძლება ესე ვთქვათ, სხვა smartphone-ებშიც მინახავს და ნამდვილად ისეთი არის, რომ თან არ გაწუხებს, თან გაქვს, თუმცა ძალიან მალე იმედი მაქვს მოვესწრებით იმას, როდესაც ჩვენ კამერას ვერ დავინახავთ, ჩვენ ჩვეულებრივ სკრინს ეკრანს დავინახავთ, მაგრამ სკრინის ქვეშ იქნება კამერა და იქიდან გადავიღებთ ხოლმე selfies. S20 FE-ს ასევე აქვს DeX-ის მხარდაჭერა, ვინც არ იცით გეტყვით, რომ DeX-ი არის ფუნქციონალი ამ smartphone-ის, რომლის საშუალებითაც ნებისმიერი ტელევიზორი ან მონიტორი შეგიძლიათ აქციოთ სრულფასოვან კომპიუტერად და გამოიყენოთ ის როგორც კომპიუტერი. მოდი ჩავატაროთ პატარა ექსპერიმენტი და გადავიღოთ ფოტოები. ულტრაგანიერი, სტანდარტული 3x ტელეფოტო და 30x. ეს 30x-ით გადაღებული ფოტო, მეგობრებო, ალბათ ვერ მიხვდით რა არის, ის არის, ესე ვთქვათ, კამერის განათების, ანუ ფლეშის ყველაზე ახლო კადრი, რომელსაც, რა თქმა უნდა, მხოლოდ წერტილად თუ აღიქვამთ, იმიტომ რომ საფოკუსე მანძილი არ იყო დიდი. ასევე FE მოდელი აღჭურვილია სტერეო დინამიკებით. შეგვიძლია ჩვენ თვითონ დავწმუნდეთ და ჩავრთოთ ახალი Z Fold 2-ის ვიდეო და ნახოთ სტერეო დინამიკები, სპიკერები როგორ მუშაობს. მოგესალმებით ახალი ვიდეოდან. პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ GDaneliabusiness არხზე შემიძლია გესაუბროთ ექსკლუზივებზე. ნადლობ. დასაწყისში სამსუნგის პრეზენტაცია ან ფაქტი. ძალიან მიყვარს ეს ვიდეო. სადაც სამსუნგმა წარადგინა თუ არ გინახავთ, აუცილებლად გადადით. Full screen-ზე ვიდეოს ყურება ძალიან საინტერესო გამოცდილებაა და საკმაოდ ისეთი კარგად ჩანს ძალიან ჩვენს ახალ screen-ზე. მაღალი ხმა არა აქვს, შეიძლება თამამად ითქვას, თუმცა სტერეო ნამდვილად არის ალბათ, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად და საკმაოდ სუფთად ისმის ყველაფერი. და AB7. თუმცა ბოლოსკენ ასევე წარადგინეს Z Fold 2. აუ რა კაია full screen-ზე ჩემი ვიდეოები. ხანდახან შემთხვევით ჩავთავ ხოლმე ტელევიზორში ხოლმე როგორც წესი არ მცალია ხოლმე ტელევიზორში ვიდეოები საყურებლად. ჩემ ვიდეოს რო ვთავ ხოლმე ისეთი კარგი ხარისხია ხოლმე რომ ვაა მეთქი თურმე რა კაი ხარისხია რაღაც კომპიუტერში ვერ ხვდები ხოლმე ეგრე. დეტალური ინფო არ გავრცელებულა. ვინც საერთოდ არის ის სისტემები და ესე ვთქვათ, აქამდე არ გაუგია ამის შესაძლებლობა. მაგარია, მე მომწონს. როგორც იცით, Samsung-ის S სერიები 10 წელზე მეტია უკვე იწარმოება, ხოლო Samsung-ი კი ამბობს, რომ ის მაქსიმალურად ცდილობს შეამციროს ზიანი გარემოზე, შესაბამისად, ბოლო 5 წლის განმავლობაში მათ თურმე 92%-ით შეამცირეს პლასმასის წონა S სერიებში. შესაბამისად, არც FE სერია აღმოჩნდა გამონაკლისი და როგორც Samsung-ი ამბობს, ამ მოდელებს ყუთში არ გამოყვება სადენიანი ყურსასმენები, სწორედ იმ მიზეზით, რომ მათ არ უნდათ, ესე ვთქვათ, ზედმეტი ზიანი მიაყენონ გარემოთ და მაქსიმალურად იყენებენ გადამუშავებულ პროდუქციას. ალბათ ყველას გაინტერესებს ფასები, რადგან მე პირველ რიგში ერთ-ერთი პირველი კითხვა იყო ის თუ რა ღირს. მისი ფასი Samsung-ის პარტნიორ მაღაზიებში იქნება 2200 ლარამდე, როგორც გავარკვიე და საკმაოდ საინტერესოა, რამდენად გაამართლებს ის მისი შესაძლებლობებით ფასებს. რაც შეეხება პრეორდერს, პრეორდერი შესაძლებელია Samsung-ის პარტნიორ მაღაზიებში 16 ოქტომბრამდე. და ასევე მოყვება სხვათა შორის ერთწლიანი ეკრანის გარანტია, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი მიზეზით თუ დაგემტრევათ, დაგიზიანდებათ ეკრანი, Samsung-ი მას უფასოდ გიცვლით. მაგრამ თავარია აუცილებლად არ დაგავიწყდეთ, როდესაც Samsung-ის პროდუქციას ყიდულობთ, აუცილებლად ყურადღება უნდა მიაქციოთ ჰოლოგრამას. რაც შეეხება ჰოლოგრამას, თუ არ იცით როგორი არის, შემიძლია გაჩვენოთ. ჰოლოგრამა არის ეს. ხოლო აი ეს არის ახალი Fit 2.
კი, რა თქმა უნდა, არ მინდოდა დღევანდელ დღეს unboxing-ის გარეშე ჩაეარა. შესაბამისად, პირველი რა თქმა უნდა გავხსნი ამას. პირველი კი არა, მოდი ამას გავხსნი, რაღაცა გავხსნა მეორე იგივე. თუმცა ეს მოდელი Fit 2 წარმოდგენილია მხოლოდ ამ ფერებში, ორში. რაც შეეხება წითელს, ნახოთ მოდი როგორ გამოიყურება და 1-2 სიტყვა ვთქვათ მის მონაცემებზე. რა თქმა უნდა, გულისცემის ტრეკერი და კიდე ბევრი სხვა ტრეკერი, რომელიც სპორტსაც, რომელიც trackers სჭირდება. ძალიან საინტერესო ფერია, სხვათა შორის წითელი კი ქვია, მაგრამ ხვდებით ალბათ ხედავთ როგორი წითელი არის. ძალიან ესეთი განსხვავებულია. რეზინის სამაჯური, რომელიც მარტო რეზინის არ არის და ჩამკეტიც ძალიან საინტერესოა. რა თქმა უნდა, დასატენია. მოდი ვნახოთ ყუთში რა მოყვება კიდევ. რა თქმა უნდა, დამტენი და დოკუმენტაცია. მოდი ვნახოთ როგორ გამოიყურება ხელზე on hand. საათი ესე გამოიყურება ხელზე, საკმაოდ სიმპათიურია და ძალიან მიხარია რომ შავი არ არის, როგორც ყოველთვის შავები მაქვს ხოლმე რატომღაც. თუ ეხა უცებ ვიზუალურად შევხედავთ, ნამდვილად კარგად გამოიყურება ხელზე, თუმცა აპლიკაციასთან დაკავშირება უნდა დატენმა უნდა, ამიტომ იმედი მაქვს რომ ეს ესე ვთქვათ ტრეკერი ჩამივარდება ხელში კიდევ და იმედი მაქვს რომ ცალკე გადავიღებ, როგორც ეს კურსასმენებზე გადავიღეთ, ცალკე გადავიღებ ვიდეოს, სადაც შევადარეთ ძალიან ბევრ სხვადასხვა სახის smart საათს ერთმანეთთან. ეს იქნება ტრეკერები, ეს იქნება უბრალოდ smart საათები თუ სხვა რამე ამ კლასში. ძალიან დიდი მადლობა რომ უყურეთ მეგობრებო ვიდეოს. ძალიან მიხარია რომ Samsung FE სერიის მოდელები პირველი და ესე ვთქვათ ამ რამდენიმე წუთის წინ უყურე ტელევიზორში და ჩვენთან აღმოჩნდა და იმედი მაქვს გამოგადგებათ ეს ინფორმაცია. დარჩეთ ხაზზე, გამოიწერეთ YouTube არხი, დააჭირეთ subscribe-ს, გააქტიურეთ ზარისღილაკი, GDtech-ი არ დაგავიწყდეთ მეგობრებო. დროებით მომავალ ვიდეომდე.